კიდევ ერთი კანონ საწინააღმდეგო ქმედება ნაციონალების ეგიდით სოფლის მხარდაჭერის პროგრამა ნაციონალური მოძრაობის მაისურებით ხორციელდება. მმართველი პარტიის საარჩევნო ნომერს მსახიობების შემდეგ უკვე მუშები აპიარებენ. ხელვაჩაურში სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებულ გზის რებილიტაციაზე მუშები წითელ ხუთიანებიანი მაისურებით მუშაობენ. ადგილობრივი მოსახლეობა დარწმუნებულია, რომ გზებს მათ ნაციონალური მოძრაობა უკეთებს. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ კაპანდიფში გზის მოხრეშვა გუშინ დაიწყეს. ეს კადრები მეცხრეახს თავისუფალი საქართველოს ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ მოაწოდა. კადრში კარგად ჩანს, რომ მუშებს ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი მაისურები აცვიათ. ეს არის კერძოდ პირდაპირ დანაშაული. ჩვენ ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს რო გაიკეთებით ესეთი რაღაცა, ჩვენ ჩაგვრთვით პირდაპირ ამოჩევლის მოსყიდვაში და ჩვენ სოლიდურ თანხით ვიქნებით დაჯერებული. კაპანდიბის მოსახლეობა ამბობს, რომ გზის კეთილმოწყობაზე ნაციონალური მოძრაობა მუშაობდა. ნაციონალურმა გააკეთეს ეს ხუთი ნომერი ეწერა მაგათ ქალაქის მერიიდან. ჩვენ მადლობელი ვართ. ნუ გაგუკეთეს ასე გზა. ასფალტს დააგებეთ, რაც გაიქცება. ხუთი ნომერი სად ეწერათ, ბატონო მემე? მაისურებს ეწერათ და. 99-დან ცხოვრობ და აქ და დღემდის არ ყოფილა ეს გზა. ხო და ეხლა ორი დღეა გააკეთეს, პროსტოდ მხრეში დაყარეს და გაასწორეს ტრაქტორით. რაიმე ეცვათ განსაკუთრებული ამ ადამიანებს, ვინც ეს გზა მოხდა? ეცვათ მაისურები, ეცვათ და ქუდები ეკეთათ თავზე. ეწერა მე მიყვარს საქართველო. რას ეწერა? კოპტას და ქუც, გვერდზე ხუთიან ეწერა. გზის რეაბილიტაცია ბიუჯეტიდან დაფინანსდა. ადასტურებს მეცხრეახთან ხელვაჩაურის საკრებულოს თავმჯდომარე მალხას ფარტენაძე. რა მაისურიც აცვლიათ, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, აქტივისტები არიან ნაციონალური მოძრაობის. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ესეთ დროს? მე სწორად გამიგეთ, იქ კაპანდებთან დაკავშირებით იქ არის ჩვენი მხარდამჭერები და ჩვენი ნაციონალური მოძრაობის მაისურები აცვლიათ და აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ აუგრძალავთ არ ჩაეცოთ ესე მუშაობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ირინე ურუშაძე ამბობს, რომ ამ ფაქტით აუცილებლად უნდა დაინტერესდეს სახელმწიფო აუდიტი, სამსახური და ცესკო. ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს სახეზე ორი რამ: ერთის მხრივ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, იმიტომ რომ პარტია საბიუჯეტო ღონისძიებაზე ახორციელებს თავის პიარს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აცვიათ მაისურები, მას შეეცათ ბიუჯეტი და ფინანსებული ღონისძიება. მეორეს მხრივ კი იყოს უკანონო შემოწირულობა სახელმწიფოს მხრიდან, რადგან სახელმწიფო თავის მიერ განხორციელებულ ქმედებაზე, ამ შემთხვევაში გზის დაგებაზე, იყენებს პარტიულ ნიშნებს. ხელვაჩაურის სოფლებში გზების რეაბილიტაცია სოფლის მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში გრძელდება. საამისოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან 1,400,000 ლარი დაიხარჯება.